მოგესალმებით ყველა. საბასთავში და დღეს ჩვენ ვითამაშებთ ზუკასთან ერთად მოკლედ და მესამე ზუკიტო და აქვე ჩვენს გვერდით ის გიორგი, რომელიც ჯერჯერობით სამწუხაროდ ვერ თამაშობს და ეხლა მე ვქმნის სერვერს. ეს ზუკა იღებს ვიდეოს, მე არ ვიღებ და მთხოვა რომ თავიდან მე დამეწყო. კაი, შემოდი ეხლა ჩემს სერვერზე. მოდი ამ ჩემს სერვერზე შემოდი. კაი, ეგ არ გვინდა. დადი. ჩემს სერვერზე ჭედავს და ჯობ შენ შექმნა. ხო, არ გადა არ შექმნა. ეს დედ ვარ, კარგი. აუ, კარგი რა, ზუკი. კარგი ხო შექმნა. так, დავიწყეთ ახლა. მიდი ჩემელი survival. Creative world. წავიდე ახლა ამომიგდებს მე. შემოვედი, დამელოდე. ჩვენ გვაქვს ერთნაირი სკინები, მაიცა. მაიცა. მოგესალმებით მეგობრებო. მაიცა. მოგესალმებით. მაიცა, ჩემს გვერდით დადექი. სადა ხარ? მოგესალმებით მეგობრებო. ერთნაირი სკინები გვაქვს. კარგი, წავედი. შემდეგ ვიდეოში დავდებთ ჩვენი სკინი, გადმოწერილი სკინებს. და შემდეგ ჩვენ ხო მოდი ხეები მოვჭერთ, აბა. კარგი. Let's play-ები ხანდახან ხშირად გამოვა, იმიტომ რომ ახლა დავიწყეთ. ხანდახან მარტო გამოვა. ხო, იმიტომ რომ ხანდახან მე ზუკათა ვერ გადმოვივარ. კაცი, მე ვეტყვი. უკაცრავად ხმები რომ ისვის, ეს ჩვენ გვაპატიეთ. იმიტომ რომ ლაპარაკობ და ვერ გადავარჩიეთ ლაპარაკს. საბასთარი შვილი რა შვება აქ? ო, გამიჭირეთ. მაიც ზუკი, რეკამ შემოჭაირ, მე გავწმინდა უკრანს, კარგი? კი. ძალიან მოგაუფლიანდა და აღარ იმაშუა. აი ახლა, საბა რამდენი ხე გაქვს ხო არ იცი? ჯერ ერთიც ვერ მოვჭერი. მე 11. ზუკა პლანშეტით იღებს, დღეს გადმოვწერეთ ბანდიკამი და გადაწყვეტ. ხშირად, ძალიან ხშირად გადავიღებ. так, მე ხანდახან გიოცი ლაპარაკები და არ შემიჩნიოთ. იმიტომ რომ გიორგისაც უნდა ლაპარაკე და. წავედით ახლა მოვჭრათ ხე. პირველ რიგში ჯერ ის crafting table-ი გააკეთე, შემდეგ გავაკეთოთ ისა წაკატები. ო, გამოქვაბული. так, ახლა გამოქვაბული ვერ ჩახვიდე, ზომბებია. კოტი. თუმა. Так. მაიცა გაუწმინდო რა არის. მეგობრებო, არ შემიშენებთ, იმიტომ რომ ხან ჩემი ტელეფონი ჭედავს. მოკლედ ისაუბრეთ ბიჭებო ეხლა რა ვარ. ეხლა ეს წვერი გააკეთე. შემდეგ let's play-ში ყველაფერს გამოვასწორებ. შემდეგ let's play-ში ყველაფერს გამოვასწორებ. კიდევ ხმებიც აღარ იქნება და შემდეგ let's play-ში გადავიდეთ მუსიკაზე. Clash Royale მუსიკაზე. გიორგი კაცები. так, ეხლა გიორგიც ლაპარაკობს, მაგრამ რაღაც დებილობებს და შეიმჩნიოთ. საბა ხო არ ჩესტ რა უნდა ფიცრები. რამდენი? არ მახსოვს. რომელი ფიცრები? რომელი ფიცრები? არ აქვს მნიშვნელობა. აი ასეთები, ხო? კიდევ. ისე? ხო, ეგ არის. ორი ჩესტი უნდა გავაკეთო. აჰა. ორი. так, აქვე მახები გვაქვს. ჩესტში საბა ჩაყარე თუ მინდა ჩაყარე. სადა ხარ? აქ არის ჩესტში ჩავყარე. Crafting table-ი სად არის? აქ მაქვს. აა, საწყობიდან ახე. მინდა დამალული აქვს, იმენა ვერ მივაგე. ჩემს წინ ყველაფერი არა მოიყო, კარგი? კარგი, ნუ უღილავ შენ. მე წავა და მოვალ მაგ დამელოდე. რა გავაკეთე ახლა მე სპეციალურად გადავიღეთ ეს ლეცლე. Так, ჩვენ ახლა იმიტომ ვიღებთ ამ let's play-ს, რომ Minecraft-ი გადავწყვიტეთ, რომ გადაგვეღო პირველი. ლოგინის გავაკეთეთ მოკალი ცხოვრები. მოვეცით ხო? სადა ხარ? ვაიმე გამიჭედა, არ შემჩნია. სადა ხარ? მე სხვაგან ვარ და აჰა, ვასკლავს. აა, ეგერ არის ხარი. ა კიდევ სიტყვარი. მოკლედ მეგობრებო, ჩვენ ესე ცოტა პატარა let's play გამოგვივიდა. Так. მოდი ერთი გავცხვევი. ვა, სოფელი, საბა. აუ, გალაგვა დაიწყო. სოფელი. აი აქ, მოდი ჩემთან. ჩემთან მოდი საბა. სადა? აქ ამოდი. სად? აქ, ამოდი. აა. ამოდი. და აი შეგვიდავი სოფელი. კარგი, წადი სოფელში. სოფელში, საბა, თუ ის არის ლავა, ხო? მის იქ რო შეხვალ ოთახში. გვხდება რაღაცა მივცემი და მოვუტართ ამალოდი. არა, სოფელში ვიცხოვრობ. კარგი. Так. აუ, რატომ ვაფავს? არ შეინჩინეთ, გთხოვთ რა. და შენი თუ არ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, შენიშნეთ. და კომენტარებში რაც გინდათ და Так, სადა ხარ შენ ზუგი? მოდი აქ. მშვიდობთ უკვე. სად ხარ? Так. მოდი ერთი წამი. ისე გადაარდა. Так. კარგი. კარგად ნახვამდის დღეს. ამით დავამთავრეთ ჩვენ ეს დღეს. შევშიდობებით მომავალში.